سينارشو نفس اما سو باشه داخل بتوري كو ايرارچه با نارنجيس فره غرط صدا بولي نارنجيس فره چوهل ستاس روله بام ده براكتيك اولاد پرمره بيو كوه شرده كبسي توليان رات عرص توي سو سخر بيلود گاموي قوره بارو گرس تاوات پرمره بيان بابن ميو خدا ود مصاوليس كهزر ديلي مو سولو بيسا غاسول طلبتان شه داره بيس سلس مادارينيس خارس گيدا و پرو متادارس كا وارس بولي كا چينوره بولي لوگيستيكيس گامو كي دامت ابيت گامو صول وادك سا پرودوكسيس رياليزاسيس ساكت خيس رات فاسب زيس بيردا بيرا اي ساخه بارا شده كبيت رول ده باوري تسا سامي زلس نارنجيس فري رتولي رغوريا شبسببي سالومي ليمون جاوا وندا شمو بيرتس ديتالبي سالومي راتوم اريس اساتي پسيميستوري گانصوبا داركشي گيسنت და როგორც ახსენიანა დაახლოებით ეს უფრო ორი კვირაზე ნაკლები რჩება ოქტომბრის ბოლოს როცა წლევანდელი რთველი ახალი დაწყებული იყო ფერმერთა მოლოდინი შედარებით ოპტიმიストური გახლდათ თუმცა ახლა როცა რთველის დასრულებამდე სწორედ ორ კვირაზე ოდნავ ნაკლები რჩება შედეგები აჩვენებს რომ იმაზე ცუდი მდგომარეობაა ვიდრე ამის გათვლა შეიძლებოდა მართალია მოსავლის ოდენობამ პროგნოზირებულს გადააჭარბა და 55 მილიონ ტონამდე მანდარინი შეგროვდა ამასობაში რასაც თავად ფერმერები უბრალოდ სეზონურ მოსავლიანობით ნიან სამაგიეროდ როგორც ამბობენ წელს ყველაზე ცუდი ხარისხის მოსავალი იყო რაც კი ოდესმე ყოფილა შედეგად გაჭირდა მანდარინის რეალიზება და ცხადი ამ ყოლაფლის ფონზე წელს პროდუქტის ღირებულებაც იმაზე ბევრად ნაკლები გახლავთ ვიდრე ამის მოლოდინი იყო უფრო ზუსტად კი ფერმერთა თქმით მკვეთრად გაუარესებული ხარისხი ერთის მხრივ უამიდობას ხოლო მეორეს მხრივ ისევ და ისევ ცოდნისა თუ თანამედროვე ტექნოლოგიის ნაკლებობას უკავშირდება რაც ყოველწლიურად შეიძლება ითქვას რომ სულ უფრო მეტად სულ შედეგებს იძლევა. წელსაც ტრადიციულად მთავარი საექსპორტო ბაზარი გახლავთ რუსეთი. სადაც დაახლოებით ექსპორტი 70%-ზე მეტი გადის და ლარსის გამშვებ პუნქტზე უწყვეტი ნაკადისა და დითოლიანობის გამო ამ შემთხვევაში მოძრაობა გახლავთ მუდმივად შეზღუდული, რაც მალფუჭებადი პროდუქციისთვის დამატებითი პრობლემაა და სწორედ გაჭიანურებული ლოგისტიკა ისედაც არასახარბელო ხარისხს კიდევ უფრო მეტად დაუარესებს. ყველაფერთან ერთად კი დარგისთვის კვლავ გამოწვევად რჩება სამაცივრე მეურნეობა, რის გამოც ციტრუსის დასაწყობება ფაქტობრივად არ ხდება სექტორს კი უმოკლეს დროში თვენ ახევარში ფაქტობრივად უწევს მთელ სეზონზე გადანაწილებელი პროდუქციის გაყიდვა, რაც ფასსაც არა კონკურენტულს ხდის. მე მაგალითად ჩემთვის ეგეთი აზრი ჩავმიყალიბე, რომ პრაქტიკულად კვდება მანდარინის ინდუსტრია, თქო, თუმცა წელს პირდაპირ გეტყვით, არაფერი განსაკუთრებული ზომები არ ჩატარებულა, ანუ ბუნებრივად ხარისხი მოგრუნდა ესე ვთქვათ რა. ანუ დაახლოებით 55000 ტონამდე არის სტატისტიკით წელს მოსავლიანობა, ხო? მაგრამ ამ 55%-ში დაახლოებით ერთი 30% ეს არის ზომით, ფორმით, დაზიანებულით და ასე შემდეგ დაავადებით დაახლოებით 30% არის არასტანდარტული. ანუ ნებისმიერ ასე ვთქვათ ხილში საერთო ჯამში როცა მოსავალს მიიწევ ესეთი არასტანდარტული ასე ვთქვათ დაზიანებული დეფორმირებული პატარა ზომის ნაკოფი და რაღაც უნდა იყოს, ნუ არ უნდა აღემატებოდეს 5-8%-მდე. ძალიან ცუდი მდგომარეობა არის სოფლებში, შეგიძლიათ როგორც აჭარის ასე გუისუფლებში გადავუშვათ გადამღების ჯგუფები და ნახავთ რომ 60-70% ფერმერებისას მანდარინი სახში უწყვიათ და რეალიზაცია ჯერ არ გაუკეთებიათ რა. ყველაფერს დაემთხვა ის, რომ იმ სეზონის დასაწყისში, როცა მოსავლის აღების პროცესი მიდიოდა, იმ პერიოდში გურიაში და ქობულეთში იყო სეტყვა, რომელსაც მნიშვნელოვნად დააზიანა ციტრუსოვანთა ნაყოფი. პრაქტიკულად, აი როცა მოსავლის აღება დაიწყო ფერმერმა, იმის შემდეგ უკვე ძალიან ფიზიკურად ძალიან ემჩნევა ეს სეტყვის კვალი. მიუხედავად ყოველწლიურად გაუარესებული შედეგებისა, არასტანდარტული მანდარინის სუბსიდირება წელს დაორმაგდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი, ანუ გადასახადის გადამხდელთა ჯიბიდან კიდევ უფრო მეტი ფული დაიხარჯა. შედეგად ჩვენი თანადაფინანსება 1 კილოგრამ მანდარინზე 15 თეთრის ნაცვლად გახდა 30 თეთრი. გამოსავალს კი ფერმერებიც და სპეციალისტებიც თანხების უფრო სწორად დახარჯვაში ხედავენ, კერძოდ აქცენტი გაკეთდეს ფერმერთა ცოდნის გაღრმავებაზე, მაგალითად იმ ხრივ, რომ შემოიტანონ და გაამრავლონ არა ეგრეთ დაბული ფართოფოთლოვანი ჯიშები, არამედ საადრეო ჯიშები, რომლის საშუალებითაც გაცილებით ადრე შეძლებენ მოსავლის მიღებას, დასაწყობებას და მათი ექსპორტისთვისაც მომზადებას. ასეთ შემთხვევაში კი საბ
საბაზრო ფასიც ბევრად კონკურენტული იქნება. გარდა განათლებისა, სექტორის სახელმწიფოს მხარდაჭერასა და მეტ აქტიურობას თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაში ცხედავს, რაც ხარისხობრივ პრობლემებსაც, რა თქმა უნდა, გაამარტივებდა. საბოლოოდ კი ბიუჯეტიდან გადახდილი თანხაც ბევრად სასარგებლოდ დაიხარჯებოდა. ფინან გამომდინარე, რომ გრძელვადიან პერიოდში სუბსიდირებაზე არ იყოს დარგი დამოკიდებული და გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა, მნიშვნელოვანია, რომ იგი მოხდეს განახლება იმ ნარგავების, რაც გვაქვს ამ მიმართულებით, ასე შემთხვევაში არის გადაბერებული. ასევე მნიშვნელოვანია იგივე საადრეო და საგვიანო ჯიშების გაშენება, რაც მოგცემს საშუალებას, რომ სეზონი კიდევ უფრო გავზარდოთ და ასევე ამ კუთხით გარკვეული ტრანსპორტირების და ლოჯისტიკური საკითხები გაუმჯობესდეს, რაც მოგცემს საშუალებას, რომ არა მარტო შიდა ბაზარზე, არამედ საექსპორტოდაც გავზარდოთ ხარისხიანი მანდარინის მიწოდება. სუბსიდირება არასწორ სიგნალს აძლევს მწარმოებლებს, იქიდან გამომდინარე, რომ უმცირებს მოტივაციას, რომ გაუმჯობესონ თავისი წარმოება და იყვნენ კონკურენტუნარიანები. როდესაც ვიწყებთ სუბსიდირებას და ეს არის ძალიან არამხოლოდ ეკონომიკური, არამედ სოციალური საკითხი, ამ სუბსიდიის მოშორება შემდგომში გაუქმება, არის საკმაოდ რთული პროცესი, რომელიც, რა თქმა უნდა, იწვევს გარკვეულ უკმაყოფილებას მწარმოებლების მხრიდან ყველა სექტორში და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ მწარმოებელმა იცოდეს, როდის შეწყდება სუბსიდირება, რომელიც არ არის დაუშვათ მუდმივი და ის იყოს ამისთვის, ქონდეს მას პერიოდი, რომ მოემზადოს ამისთვის. ანუ ეგრეთ წოდებული ეგზიტ სტრატეგია უნდა ქონდეს მთავრობას. მიმდინარე წლის 1 სექტემბრიდან დღემდე საქართველოდან ექსპორტზე ჯამში 29000 ტონა მანდარინი გავიდა, ეს გახლავთ განახლებული მონაცემები. ექსპორტის ღირებულებამ კი დაახლოებით $19 მილიონი შეადგინა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ექსპორტირებული მანდარინის მოცულობა, როგორც აღნიშნეთ, კიდეც ზრდას აჩვენებს, არც მეტი, არც ნაკლები 151%-ით. თუმცა, როგორც ფერმერებმა აღნიშნეს, რაოდენობრივი ზრდა მათთვის არ არის, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი ფაქტორი და ბოლოს აქვე ფასებსაც მიმოვიხილავთ. გასულ წელს ფერმერთა მხრიდან 1 კილოგრამი მანდარინის შაბარების საშუალო ფასი გახლდათ 1 ლარი. წელს კი სეზონის დასაწყისშიც ფასი დაახლოებით იგივე იყო, ზოგიერთ შემთხვევაში 1 ლარსაც კი ცდებოდა. თუმცა უამინდობის, საექსპორტო პროცესების შეყოვნების და ხარისხის გაუარესების ფონზე ფასი მალევე დაეცა და ამჟამად შაბარების ფასი 64 სარაღემატება, რაც რეკორდულად დაბალი თვით ღირებულება გახლავთ. მადლობა სალომე, ეს იყო სალომე ლემონჯავა მანდარინის ეგრეთ წოდებული რთველის შედეგებით, რომელიც დასასრულს უახლოვდება და არც ისეთი